ეს ხმაური სურსათის ეროვნული სააგენტოს 2016 წლის საქმიანობის ანგარიშის შეფასებას მოყვა. დოკუმენტი ევროპის ფონდის დაკვეთით ევროპული ინტეგრაციის პროგრამის ფარგლებში მომზადდა. ევროპის ფონდი სურსათის უვნებლობის საკითხებზე 2007 წლიდან მუშაობს და ყოველწლიურ ანგარიშებს ამზადებს. რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაცია მომხმარებელთა უფლებებისა და სურსათის უვნებლობის საკითხებს აქტიურად აშუქებს. სურსათის უვნებლობის სახელმწიფო რეგულირება საქართველოს ხელისუფლების მიერ 2016 წელს გაწეული საქმიანობის შეფასების ანგარიში საუბარია სააგენტოს მიერ გადადგმულ პოზიტიურ ნაბიჯებსა და არსებულ გამოწვევებზე. აგრეთვე იმ საკითხებზე, რომლებიც ამ დრომდე მოუგვარებელი რჩება. დასკვნის თანახმად, სააგენტოს ყოველწლიურად ინსპექტირებისა და კონტროლის ახალი პასუხისმგებლობა ემატება და ამ პროცესში კვლავ პრობლემას წარმოადგენს კვალიფიციური კადრების სიმცირე და უკვე არსებული თანამშრომლების სამსახურიდან გადინება, რაც ინსტიტუციურ მდგრადობაზე უარყოფითად დაისახება. ეს საკითხი მოხვდა სააგენტოს გასული წლების შეფასების დოკუმენტშიც. მეტი თანამშრომელი ესაჭიროება სურსათის სააგენტოს, განსაკუთრებით რეგიონებში, რომელიც კვალიფიცირული იქნება და რომ ჩაატაროს შემოწმებები. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა და მათ შორის ეს პრობლემა თან სოფლიოში არსებობს, თუმცა საქართველოსთვის ეს პრობლემატურია. ჩვენ ვაცხადებთ კონკურსებს და ვიყვანთ კადრებს, რომლებიც ვთქვათ არ არიან რბილად, რომ ვთქვათ არ არიან იმ კვალიფიკაციის, რომლებიც ჭირდება თანამედროვე მოთხოვნებს, გადინებაც ასევე პრობლემა და კადრები პრობლემაა. ამიტომ ამ მექანიზმებს უფრო მეტი დახვეწა ჭირდება, მათ შორის უმაღლესი სასწავლებლების კუთხით, რომ მათ მოგვაწოდონ კვალიფიციური კადრები, ასე სურსათის უნებლობის სპეციალისტები და ასევე ჩვენი მხრივ ტრენინგების კუთხით. სურსათის უვნებლობაში სახელმწიფო სტრუქტურების გადადგმული ნაბიჯების შეფასებისას რისკების არასათანადო შეფასებასა და სამეცნიერო კვლევების სიმცირეზე საუბრობენ სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრში. ისევე როგორც წინა წლებში, რისკის შეფასება სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ ხდება სათანადო დონეზე. ეს არის საფუძველი სურსათის უნებლობის რეგულირების, ანუ რისკებზე უნდა იყოს დაფუძნებული ეს რეგულირება. სამეცნიერო კვლევები არ ხდება საკმარისი ოდენობით, მონაცემები არ გააჩნია ქვეყანას იმისა, თუ რა უნდა გააკონტროლოს. ანუ ზუსტი მონაცემები კი არა და ზუსტთან მიახლოებული მონაცემებიც კი არ არსებობს, არც ბიზნეს ოპერატორების შესახებ, არც საქონლის შესახებ. 2015-16 წლებში სოფლის მეურნეობის სამინისტრომ საკანონმდებლო მიახლოების გეგმით გათვალისწინებული 55 საკანონმდებლო აქტი მიიღო და ამით გეგმაც შეასრულა, თუმცა მათი სრულა და ამოქმედება 2020 წლამდეა გაწერილი. 2016 წელს სურსათის 499 ბიზნეს ოპერატორს მიენიჭა პირობითი აღიარება, ხოლო 42 სრული. 2015 წელს პირობითი აღიარება მხოლოდ 147-ს მიენიჭა. გასულ წელს სააგენტოს სურსათის უნებლობის დეპარტამენტმა 5381 გეგმიური და 613 დაუგეგმავი ინსპექტირება ჩაატარა. ამავე წელს სამსახური ევროპისა და ხმელთაშუა ზღვის მცენარეთა დაცვის ორგანიზაციის წევრი გახდა. დოკუმენტში ასევე შეფასებულია საქართველოს მასშტაბით წყლის სისტემების მდგომარეობაც. გასულ წელს სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ წყალმომარაგების სისტემიდან აღებული 462 სინჯიდან 47% მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მოთხოვნებს არ შეესაბამებოდა. დაბინძურება ძირითადად რეგიონებში აღინიშნებოდა. ეს ზოგადად მაღალი დარღვევებია პროცენტულად, თუმცა დარღვევები ზოგადად მაჩვენებლების კუთხით არის ისეთი დარღვევები ძირითადად, რომლებიც არ უქმნის ადამიანის სიცოცხლის ჯანმრთელობას, ასე ვთქვათ, რისკს და არის, რა თქმა უნდა, მიკრობიოლოგიური ხასიათის დარღვევები, ქიმიური ხასიათის დარღვევები, თუმცა ისეთი დარღვევები, როგორც პათოგენური მიკროორგანიზმებია და ის, რომელიც პირდაპირ საფრთხეს უქმნის, ასეთი დარღვევები ძალიან იშვიათია. სურსათის ეროვნული სააგენტო ყოველწლიურად აკეთებს როგორც წყალმომარაგების სისტემის სათავენაგებობების და რეზერვუარების შემოწმებას, ასე თქვა, სახელმწიფო კონტროლის ინსპექტირების ნაწილში, ასევე მონიტორინგს, ნიმუშების, სინჯების, წყლის სინჯების აღებას და მათ ლაბორატორიულ კონტროლს. ამ პრობლემის შესახებ საუბარი იყო ევროპის ფონდის გასული წლების ანგარიშშიც. პრობლემად რჩება სასმელი წყლის დაბინძურება. სურსათის ლაბორატორიული შემოწმების შედეგად გამოვლენილი დარღვევების უდიდესი ნაწილი 95% სწორედ სასმელ წყალზე მოდის. წყალთან დაკავშირებული მოუგვარებელი პრობლემების შესახებ გარბმა საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან არაერთი რეპორტაჟი მოამზადა. ვარდიდდება ის მდინარე. თლატალახი მოდის. აი რა, ეხლაც არ არის, განასუფთა არის ეხლაც. მოდა ეს გაიყვანეს აგე ის ახალი წყლები და სუყელა მიქი თუბანში საცაახლო არის, სახლებში შეიყვანეს და სკოლაში ბავშვებიც ამას ასვამენ.
მოსახლეობის წყლით უზრუნველყოფის მომარაგების სისტემების დანერგვისა და ხელშეწყობის ღონისძიებების გატარების ვალდებულება რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს აქვს. ჯერ კიდევ 2013 წელს გარბთან საუბარში მინისტრის მოადგილე თენგიზ შერგელაშვილი სოფლად არსებულ წყალმომარაგების სისტემას გაურკვეველს და უპატრონოს უწოდებდა და აცხადებდა, რომ პრობლემის მოგვარებაზე უწნება მუშაობდა. ნამდვილად არსებობს პრობლემა, რადგან გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ბალანსი არის მხოლოდ ქალაქების წყალმომარაგების სისტემა. სოფლების წყალმომარაგების სისტემა შეიძლება ითქვას, რომ ნახევრად უპატრონო მდგომარეობაში, რადგან ეს აღარ არის თვითმმართველობის კომპეტენციებში, მეორე მხრივ ნაწილი არის მუნიციპალიტეტის ბალანსზე, ნაწილი არის გაურკვეველი. ჩვენ იმ საერთო კონტექსში, რომელიც ახალ კანონმდებლობას გულისხმობს თვითმმართველობის, ფიქრობთ, თუ როგორ უნდა დარეგულირდეს ეს საკითხი. 4 წლის შემდეგ საკითხი კვლავ გადაუჭრელია. რა მდგომარეობაა დღეს ამ მხრივ? ამის გასარკვევად სამინისტროს დავუკავშირდით, თუმცა კომენტარი არ გააკეთეს და გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაში გადაგვამის ამართეს. იმ მიზეზით, რომ ეს მათი საქვეუწყებო ორგანიზაცია და რეგიონებში წყლის სისტემების მდგომარეობაზე პასუხისმგებლობა მათ ეკისრებათ. თუმცა როგორც კომპანიაში განგვიმარტეს, მათი პასუხისმგებლობა ყველგან არ ვრცელდება. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია წყალმომარაგების და წყალარინების ქსელით საქმიანობას ახორციელებს საქართველოს მთელი მასშტაბით, გარდა ასე იგი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის, ქალაქების, თბილისის, მცხეთის, გარდაბნის, საჩხერის გარდა. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიას, ასე იგი საქმიანობის არეალს, ანუ ოპერირებას აწარმოებს მხოლოდ ცენტრალურ ქალაქებში და იმ ურბანულ დასახლებებში, რომელშიც არის ეს ცენტრალური წყალმომარაგება. მცირემასშტაბიანი წყალმომარაგების სისტემები, რომელშიც აი ამ აღნიშნულ ევროპის ფონდის, ასე იგი აი ამ ანგარიში არის მოცული და ეს დარღვევები არის დაფიქსირებული, ჩვენი ასე იგი საქმიანობის არეალ, ჩვენი ოპერირების არეალ ცილდება და ჩვენი პასუხისმგებლობა, ვთქვათ, ამ ესე იგი მცირემასშტაბიანი წყალმომარაგების სისტემებზე არ ვრცელდება. დოკუმენტის თანახმად მოუგვარებელ საკითხად რჩება იმ ბიზნეს ოპერატორების კონტროლი, რომელთა წლიური შემოსავალი 200,000 ლარზე ნაკლებია. ეს საკითხი მოხვდა ფონდის 2014 წლის ანგარიშშიც. არსებული კანონმდებლობის მიხედვით სახელმწიფო კონტროლი 2020 წლამდე ძირითადად არ ვრცელდება ფიზიკურ პირებზე, მხოლოდ შეღავათიანი რეჟიმი ვრცელდება იმ საწარმოებისთვის, რომელთა წლიური ბრუნვა არ აღემატება 200,000 ლარს. იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოში სურსათის წარმოება დისტრიბუციაში ჩართული სუბიექტების უმრავლესობა ფიზიკური პირი ან მცირე მეწარმეა, საკანონმდებლო ბაზით კონტროლის მიღმა რჩება საქართველოს სასურსათო ბაზრის დიდი სეგმენტი, რაც სურსათის უნებლობის უზრუნველყოფას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. აღნიშნულ თემაზე რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის გადაცემა აგროსიახლეების მიერ საკმაოდ რეზონანსული თემა მომზადდა. მოწოდებელი ვინ არის ყველის? ყველის მოწოდებელი არის სპეციალურად დეჟიგის გადაგვდენილი. მე არ გიპასუხებ თქვენ. რა თქმა უნდა, ხალბატონო. ინფორმაცია მაინტერესებს ყველა პროდუქტებთან დაკავშირებით, ვისგან იღებთ ამ პროდუქციას, ვინ არის მოწოდებელი? აუე პარმიჩი. გავინჩელება იცოდეს. რომანიღაც ქარხანა. ეს სწორედ ის ბიზნეს ოპერატორები არიან, რომელთა კონტროლით შედარებით სუსტია. ევროპის ფონდის პრეზიდენტის თქმით, ეს სურსათის უნებლობას გარკვეულ რისკებს უქმნის, რადგან საქართველოში საკვები პროდუქტების დიდ რაოდენობას სწორედ ასეთი მცირე მეწარმეები ქმნიან. რა თქმა უნდა, შეუწყოთ ხელი მცირე ბიზნესის მუშაობას, მაგრამ ეს არ უნდა ხდებოდეს ჩვენი ჯანმრთელობის ხარჯზე, რა. და აუცილებელია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოში, როგორც იცით, აი ესეთ ტიპის ბიზნეს ოპერატორებისგან შეიძენს პროდუქციას და ამისათვის აუცილებელია, რომ კონტროლი იყოს. და ეს იმისთვის არის ასევე, რომ სათანადო ერთნაირ მდგომარეობაში იყვნენ ბიზნეს ოპერატორები და სხვადასხვა არ შეუქმნათ სხვადასხვა პირობები. მცირე ბიზნესი ქვია, ჩვენი კოდექსი 200,000-ზე ნაკლები ბრუნვა ვისაც აქვს, ისინი მოწდებიან, ოღონდ მოწდებიან გამარტივებული წესით. ანგარიშის ავტორები და ექსპერტები სურსათის ეროვნულ სააგენტოს არსებული პრობლემების გამოსასწორებლად რეკომენდაციებს თავაზობენ. მათ შორის არის სააგენტოს საქმიანობასა და გატარებული რეფორმების შესახებ საზოგადოების ინფორმირება და კონტროლის გაძლიერება.